სალამი რაიდერებს, თქვენ უყურებთ პირველ ქართულენოვან ვლოგს მოპედების შესახებ. მე ვარ ჯორჯიან პილოტი, ან ქართველი პილოტი. და დღევანდელ ვიდეოში მე მინდა ვისაუბრო მოპედებზე ღირს თუ არა მეორადი მოპედის ყიდვა. ამ კითხვას აქვე რო გავცე პასუხი, ორი აზრი არსებობს მეორადი მოპედების ყიდვასთან დაკავშირებით. ვიღაც იტყვის, რომ არ ღირს, ვიღაც იტყვის, რომ ღირს, იმიტომ რომ ნახე რა ხდება, ან მეორად მოპედს რო ყიდულობ, უმეტესად რაღაც აქვს ხელის შესავლები, ან ახალ მომავალში შეიძლება დაჭდეს რაღაც ხელის შევლება, ანუ დამატებით ხარჯთანაც არის კავშირში. ვიღაცას არ უღირს ამდენ წვალებად და დგება და აგროვებს ფულს, ან ამატებს ფულს და ყიდულოს სრულიად ახავს. ჩინურს თუ რაიმე წამყვანი ბრენდის მოტოტექნიკას. თუ მაგალითად თქვენ ისეთ სიტუაციაში ხართ, როგორშიც მე ვიყავი, მაშინ ჯობს, რომ შეიძინოთ მეორადი მოპედი, თუმცა ყურადღება მიაქციოთ, რამდენად მუშა მდგომარეობაში არის. ახლა მოუხვიოთ. განარეული ამიდები არის, სკლად მაცვია. წვიმდა ცოტა ხნის უკან თუ დაიჯერებთ და ახლა მზე არის. ნუ არ ვიცი. აპრილი არის და მარტის ამიდები არის. აი დაუბრუნდეთ ჩვენ თემას. თუ მოპედი მუშა მდგომარეობაში არის და ძრავი მუშაობს იდეალურად, კონკრეტულ შემთხვევაში უკვე უნდა გადახვიდეთ შემოწმებაზე ბენზინის მიწოდების სისტემაზე. ანუ თუ ამუშავებთ მოპედს, მარტივად თუ შემოწმეთ, ახლა თუ ჩემსავით ტექნიკაში ვერ ერკვევით, მოტოტექნიკაში ისეთ დონეზე, რომ დეტალურად ნახოთ მოპედი, როგორ მდგომარეობაში არის, უნდა დაგაქოქოთ მოპედი და ძრავი როცა გახურდება, უნდა ჩერდებოდეს უკანა ბაგაჟში. ძრავის გახურების პერიოდში თვითონ უკანა ბაგაჟი სულ ტრიალებს. და როდესაც უკვე ძრავი გახურდება, უნდა ჩერდებოდეს ეს საბურავი არ უნდა ტრიალებდეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ყურადღება უნდა მიაქციოთ იმას, რომ გამართულად მუშაობს თუ არა. აქვს თუ არა ეგრეთ წოდებული პერებოი, ან ხრება თუ არა. თუ არ ხრება, მუშაობს იდეალურად, არც პერებოი აქვს არაფერი, ესე იგი ბენზინის სისტემა მუშაობს კარგად. ნუ შეიძლება პერებოი ქონდეს, ეს ელექტროობის ბალიც იყოს და აქვე ელექტროობაც არ გამახსენდა, ელექტროობა შესამოწმებელი არის. ჩემ მოპედს მაგალითად ხშირად ეწვევა ნათურები. არ ვიცი ნათურების ბრალია, არ ვიცი რელეს ბრალი არის. ამიტომ ელექტროობა შესამოწმებელი არის. თუ მაგალითად ხშირად ასველებს სვეჯს, ალების სანთელს, ან სიარულში წამიერად ხრება რაიმე, აქ უკვე შეიძლება საქმე ქონდეს არა ბენზინის მიწოდების სისტემასთან, არამედ ელექტროობასთან. ასე რომ იყოს ზოგადად ცოტა ბუნდოვანი შეიძლება იყოს, მაგრამ მე ვიტყვი, რომ ვინც არ იცის მოპედის შემოწმება, ზოგადად რას უნდა მიაქციოს ყურადღება, ესე ძრავი უნდა მუშაობდეს იდეალურად, შემდეგ ბენზინის მიწოდების სისტემა უნდა იყოს იდეალური, ელექტროობა და ამის შემდეგ, როცა თქვათ, რომ ამ ყველაფერს შეხედავთ, რომ მუშაობს კარგად, უნდა გადახვიდეთ წვრილმანებზე და წვრილმანებში გულისხმობ იმას, რომ თქვენ ყურადღება უნდა მიაქციოთ, თუნდაც ნათურებს თუ მუშაობს, აი სარკეები თუ აქვს ეს ნაწლები, სადაც ღილაკები არის დამაგრებული, აქვს ასევე სხვა წვრილმანი დეტალები, ციმციმა როგორიც არის და ესე შემდეგ, თუ ეს ყველა დეტალი აქვს ადგილზე და მუშაობს, ამ ხრივად შეიძლება ჩეკი დაუწეროთ და ჩავთვალოთ, რომ მოპედი ღირს ყიდვად, იმიტომ რომ ეს წვრილმანი დეტალები, მე მაგალითად ეს მოპედი როცა ვიყიდე, წვრილმანი დეტალები როგორიც არის, როგორც აღვნიშნე, აი ეს ნაწილი, სადაც სარკე მაგდება და აქვს ღილაკები, ნათურის გამშვები და ესე შემდეგ, არ იყო მწყობში, ცალისად გატეხილი იყო, ცალს კონტაქტი არ ქონდა და ხშირად კონტაქტს კარგავდა და ხვდებოდა ნათურები. ასევე მოჭმული ქონდა სარკის დასამაგრებელი და სარკე ხშირად იშვებდა. და ეს ყველაფერი გამოცვალე, რომელიც უსწორად მოხდა, ცალი
20 თუ 25 ლარი გიდა. ორივე გამოცვალე ეს დამატებითი ხარჯი იყო. თუ დამიჯერებთ ყიდვისას იმდენად ვიჩქარე რომ ბენზინის ბაკის თავსახური არ ქონა მოპედს და ეს თავსახურის კი შევიძინე ერთი კვირის მერე დაახლოებით, იმიტომ იმ მომენტში არ ქონდათ მაღაზიაში. მანამდე რაღაც ჯოხი ქონდა გაყვეხებული. შევცვალე ასევე სახელურები, ეს რეზინები, იმიტომ რომ გაზის ტროსი იყო ჩაწყვეტილი და ამაში იყო გაყრილი თვითონ ამ ნაწილში და ისე მუშაობდა მოპედი. ნუ წარმოდგენაც არ მინდა იმის რომ სიარულში ეს გაზის ტროსი ჩამწდარიყო რამხელა დისკომფორტს გამოიწვევდა. ამიტომ გაზის ტროსი შეიცვალა, ესე შეიცვალა, სპიდომეტრის ტროსი ხონდა დაზიანებული, ესე შეიცვალა. კიდევ მე მგონი არის ნატურები შეიცვალა. ნუ ეს რაც ვიზუალური მხარე იყო, არ მახსოვს კიდე ბევრი დეტალი რა შეიცვალა, ნუ საერთოდ ჯამში როგორც მახსოვს მაშინ დაახლოებით 300 ლარამდე მომიწია ასე წვრილმანებში ხელი შევლება. მოპედს რანს ქონდა კიდვისას ჩემ მოპედს მაგალითად მოდი ჩემ მოპედზე ვილაპარაკებ და არ ვილაპარაკებ ზოგადად, იმიტომ რომ უფრო კონკრეტული რო იყოს, ანუ ამბოროტი არ ურეგულირდებოდა, კერძოდ კი აი მაგალითად ახლა როცა გახარ შუქთიშანზე მიდიოდა ეს დაახლოებით ახლა ესე რო წავიდეს დაბალი სვლით, ნელი სვლით, აი ესე მიდიოდა ზუსტად. მე ახლა ვერ ვერკევდი მოპედებში, ახლა ტექნიკურად ვერც ახლა ვერ ვერკევდი დიდად. ხონა, ნუ ვენდე ვინც კიდიდა იმის აზრს რომ იდეალურ მდგომარეობაში იყო მოპედი. მაგრამ ხონდა რეალურად ეს კარბურატორის პრობლემა არაფრით არ უკენდებოდა, ვერაფრით ვერ დაურეგულირებდი, ან ხრებოდა დაბალაბოროტზე მუშაობისას, ან მე მუშაობს მაღალ აბოროტზე, რაც ძრავს ფაქტიურად სულ ტვირთავდა, სულ გატვირთული იყო ძრავი და ძალიან დიდ დისკომფორტს ქმნიდა. აკუმულატორი შევიძინე, რომელიც ნუ კიდვისაც შეცვალა, თუ სწორად მახსოვს, პატრონემ ახალი აკუმულატორი დააკეთა, რომელიც რეალურად იყო ნუ 1-2 თვე იმუშავდა და მერე კაცმა ერთეს ასიზავდა. იყო დაბალამპერიანი, თუ სწორად მახსოვს და რაც ყველაზე მთავარი არ იყოს შიგნით სითხე, ანუ კისლად არ იყო, ჟელეიან აკუმულატორებს უძახენ ამ აკუმულატორებს და როდესაც უკვე გაფუჭებას იწყებს ეს აკუმულატორი, ასე ვთქვათ, მაგალითად კისლადიანი აკუმულატორი თუ სითხე დააკდება, დაამატებ და კიდევ იმუშავებს დიდხანს და ამ კონკრეტულ აკუმულატორებს ეს ფუნქცია არ აქვს და რო დაიწყოს უკვე დასლაბებას, გაფუჭებას უნდა გადააარდო რა. არ მიყოს ეს ჟარგონების გამოყენება, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც თვეებში იძულებული ვარო ამოვიკენო და ბოდიში ვიხდი ამის გამო. ამიტომ აკუმულატორით ძალკე პრობლემა შეექმნა ძალიან მალე, სულ ამოპედი მე დაახლოებით 3-4 კილომეტრი გავიარე, მეტი არ გამივლია, მე უკვე წითელი მოპედი რომ ყავდა ის ვიყიდე და რავი, აი სვეჩი არის ისიც კი არ ვარგოდა, ოღონდ მე თვითონ გამოვცვალე ეს სვეჩი სადღაც 5 ლარი თუ რაღაც გიდა, აღარ მახსოვს ადრე. ნუ იდეაში ახალი სვეჩი დავუგე, მეგონა რაღაც იმუშავდა, მაგრამ ძალიან უჭირდა აკუმულატორის სვეჩი, კარბურატორი, ბენზინის კრანი, რომელიც აპარებდა და გარაში ისეთი სუნი ხდებოდა ხანდახან, რომ რავი კარებებს გიავსტოვებდი, რომ განიევებული იყო, იმდენად შემოწუხებელი იყო. ეს სრულმანი დეტალები თითქოს არაფერი არ არისო, არც დისკომფორტი არ არის, რომ მაგალითად მაღალ აბოროტზე მუშაობს, თითქოს არ არის დისკომფორტი, მაგრამ დისკომფორტიც არის და ხარჯებთანაც არის დაკავშირებული. ამიტომ როცა კიდულობთ მოპედს, თუ იხდით ისეთ ფასს, რომ ეუნება ვინც ყიდის ის პიროვნება, რომ იდეალურ მდგომარეობაშია, მაშინ უნდა იყოს იდეალურ მდგომარეობაში ყველა მხრივ. ახლა თუ ნაფხაჭნები აქვს და რაღაც ესეთი წვრილმანი ვიზუალური დეფექტები აქვს, მაგის გამო მეგონია არღის დაწუნება, მაგრამ თუ ზოგადად პრობლემები აქვს მოპედს ტექნიკურად, მაგ შემთხვევაში უკვე ჯობს, რომ მოპედი
არ იყიდოთ ან დააკლებინოთ ის თანხა, რა თანხას დაჭირდება მოპედს გასაკეთებლად. ხო, ჩემ მოპედზე მაგალითად გამორჩა კიდე ის, რომ პლასმასები, საბოლტე ადგილები, აი ეს ნაწილები, სადაც ბოლტები უკეთ ეყო დაიჭიროს პლასმასები, ხონდა გატეხილი. ზოგიც გაბზარული იყო და სიარულშივე გაატყდა ქვაფენილზე და ეს ცალკე დისკომფორტი არის, იმიტომ რომ როცა მიდივარ ქვაფენილზე, სულ ხრიგინებს და ვიბრაციაც აქვს მოპედს მცირედი ამის გამო და შემაწუხებელია რაღაცნაირად როგინარ ჩუმად გაიარო ქვაფენილზე, იმ ხელახ ხმაქვს, რომ შეიძლება ყველამ შენ გამოგხილოს. თუმცა ძრავი იყო იდეალურ მდგომარეობაში, რის გამოც არ ვნანობ ამ მოპედის ყიდვას. თუმცა იმდენი დავახარჯე, რომ ფიქრობ ხოლმე სხვა მე კიდე ჯობდა, მაგრამ რახანახა დავახარჯე და რახან ჩემი არის და უკვე ვიცი რომ აღარაფერი არ აქვს ისეთი რაც შემაწუხებს. მიიღირსო დავიტოვა. აქ ქვაფენილზე მივდივარ და არ ვიცი ხმა გესმით, მაგრამ ცოტა ხმა აქვს. ეს ქვაფენილი კიდე იმდენად არ არის გაფუჭებული, ზოგ ქვაფენილი ისე არის, რომ ძალიანად ვიბრირებს მოპედი. აი ახლა გაჩვენებთ თვითონ გაზრულის მოდი. აი ეს ადგილები, ეს კონკრეტული ადგილები იმედია მოჩანს კამერაში, აი აკლია ბოლტი, რეალურად იქნება ბოლტი აკლია, მაგრამ საბოლტი ადგილი არ აქვს, შენ მოტეხილი არის. ასევე გემრიელად დასკოჩილი ციმციმები, აქ საერთოდ მოწყდა, აი ამ შკუდზე იყო დამაგრებული, რომელიც მე არ ვიცოდი, არ დავკვირვები ვარ, იმიტომ რომ როცა ყიდულობ ახალ მოპედს ხარ დამწყები, ეიფორიაში ხარ და ისეთ დეტალებს არ უკვირდები, როგორიც არის ესეთი წვიმანი რაღაცეები, ხო, შეიძლება დავუკვირდე, შეიძლება არ. ესე იყო დამაგრებული ამ შკუდით, იყო ეს ციმციმის პლასმასი დამაგრებული, აქ წეპო ესო, ანუ სილიკონიანი წეპო, აი ეს ციმციმად ანალოგი იყო დამაგრებული, მე მგონი და აი შენით მეორე შკუდი მოჩანს კიდე რომელსაც უჭირავს ეს ამწყდარი არის თუ რისი არის არ ვიცი მაგარ პონჩი ვარ ძალიან ბევრი ამის ახლა ნახულობ საერთოდ მოპედზე მიუხედავად იმისა რომ განახსენი მოპედი თუ რამოდენიმეჯერ და მოკლედ ესე წვიმანი რაღაცები ქონდა ეს მოწყდა მე არ დავკვირვებია როდის ჩამოვარდა ეს წეპო ეთყობა აძრა ანამი და ეს ციმციმად თამაშობდა ამას მივალცე ყურადღება მაგრამ უკვე სახშეც ამივედი ეს თვითონ რაც მავთულები არის რაც მოერთება ამ ციმციმას ეს იყო უკვე ჩამოწყვეტილი ასე რომ ვთქვი აღარ ფუნქციონირებდა ეს ციმციმა და იზოლებული გახდა რომ საერთოდ მომეხსნა რომ სამია ჩამოვარდნოდა და ქუჩაში არ დავარდნილო არ დამტრეული იყო ის ხიკვა მომიწევდა მე ეს ვეღარ აღმოადგინე დიდი ალბათობით მე უკვე ახალ ციმციმას გავაკეთებ თუ არა და ძალიან დიდი დისკომფორტიც არ არის ასევე ეს ნაწილი ეს გუშტელის ეს ნაწილი იყო მოტეხილი ამის გაკეთებაც მე მომიწია ესეც ვერ შევამჩნიე რომ ეს კონკრეტული ნაწილი რაც არის მე რადგან ხედავთ ახლა ეს არის დასვარგული რომ ასე რომ ვთქვათ არ ჩამოვარდეს ეს გუშტელი ან რამის ან მიედოს რაღაცა ისეთი რა ანუ ერთი აქ აქვს ბოლტები დამჭერი მეორე აქ რომ სიმხარე ხონდეს და არ იფარფატოს ესე ეს ნაწილი იყო მიდებული უბრალოდ ამას და ახლა როცა ყიდულობ მოპედს ყველაფერს ვერ შეამოწმებ ხელით ხო ცხელია ყველაფერს ვერ შეამოწმებ ხელით ეს რო ესე ფარფატეს ამაზე უკვე ზედმეტია ლაპარაკი ხო და ძალიან ხშირად ეწვებოდა ნათურები ეს ახლა ყიდვისას ამასაც ვერ შევამოწმები მე არ ვიცი ნათურების ბრალი არის, არ ვიცი რეალის ბრალი არის, მაგრამ ძალიან არასტაბილურად მოდის დენი ხოლმე, ანუ მაღალი დენი მოდის ხოლმე და ვთვლი რომ რაღაც რეალის აქვს პრობლემა, ან გამოსასვლელი არ არის, აი ეს ხელი შეიძლება ჭირდება, მაგრამ მეგონია რომ გამოსასვლელი არის. ეს ქვრივი პლასმასი საერთოდ მოხსნილი, მაგ პლასმასი უნდა იყოს. ნუ ერთი მხრივ მე იმიტომ მოხსენი რომ როცა უკვე ქალაქგარეთ გავდივარ, მინდა რომ ცოტა არათ იყოს მოპედი და რაიმეს რომ გამოდო ამბარდიულს რაიმეს არ ჩამატყდეს ხელში ასე ვთქვათ რა
ამიტომ მოხსენე ეს ხოთა პლასმასი საერთოდ და არ მათქვევს. ერთ-ერთი მიზეზი ისიც იყო ამის მოხსნას, რომ თვითონ პლასმასებს საბოლოო ადგილები ჰქონდა. ვარაჯი ეს კონკრეტული ნაწილები, საბოლოო ადგილები ამ კონკრეტულ პლასმასას მოტეხილი ჰქონდა და იძულებული გავხდი, რომ ესეც მომეხსნა ორი მიზეზი იყო მოკლედ ერთადი, მაგრამ შეიძლება საბოლოო ადგილები რო გქონდა იდეალურად არ მომეხსნა, მაგრამ ესეც არ არის ცუდზე, უფრო რაღაც მაღალი მოპედის შთაბეჭდილებას ტოვებს, ისიც არ არის დაბალი, ეს კონკრეტულად ეს მე გავუკეთე, იმიტომ რომ მინა მეყინა, რაც რაში შევწდი, იმიტომ რომ არ იყო ეს მინა გათვლილი ამ მოპედისთვის და ძალიან ბევრი წვალება მომიწია საერთო ჯამში მოხსენ, იმიტომ თვითონ მინაც არ იყო გაცვლითა და იძულებული ვახდი რომ მომიწია. და დანარჩენი ამ მოპედზე რასაც ხედავთ ისე იყო, რემენი არ მიგია კიდე თავის ზონა, იმიტომ რომ ვერ ვიშოვე თეთრში თავის ზონა რემენი და რავი ასეთ რაღაცეები ასეთ წვრილმანი რაღაცები ამის კანონით ზოგადად ვთქვა, რომ ასეთ წვრილმანი რაღაცებმა შეიძლება ძალიან დიდ ხარჯებზე გაგიყვანოთ და ხარჯებს თავი დამანებოთ. ძალიან დიდი დისკომფორტი არის. ამიტომ როცა მეორად მოპედს ყიდულობთ, უნდა გქონდეთ გააზრებული, რომ ან შეამოწმოთ ყველაფერი დეტალურად, აი არ ტეხავს, საერთოდ არ ტეხავს, რომ მიხვიდე და ყველაფერი შეამოწმოთ, ყველაფერზე კითხო, რომ ეს გაზის ტროსი ხო არ არის ჩავწყვეტილი, ეს თვითონ ეს სახელურები რაც არის, ეს როგორ მდგომარეობაში არის, თვითონ ეს კონკრეტული ნაწილი რაც არის ეს კონტაქტი თუ კონტაქტს ვარ კარგად, მაგალითად თქვენ თვითონაც შეგიძლიათ შეამოწმოთ, ამუშავოთ, გადართოთ, გადმოვდოთ რამოდენიმეჯერ თუ არა ინფორმელი მიზეზი ეგ კონტაქტს კარგავს. ესეც ხშირად აქვს პრობლემა ამ მოპედებს, იმიტომ რომ წყალი ჩადის და თვითონ ეს რაზეც არის დაერთებული ეს რაც ედება ერთმანეთს, შეიძლება კონტაქტი დაკარგოს. ამის გაწმენდა შეიძლება მარტივად, მაგრამ თუ არ გაიწმინდა და თუ არ ეშველა არ პერკუ ეს ფლიანად შესაძლებელი გექნებათ, იმიტომ რომ ამის შიდა ნაწილებს არავინ არ მოხდით, თუ მეორადი არ აქვს რაიმე ნაწილი შენახული და ესე შემდეგ. უმეტესად აი ესენი ახლები მოგიწევთ რომ იყიდოთ. ბენზინის ბაკის სამსახური სხვა აგია, კომფორტულად არის, მაგრამ ერთხელ გაჩერებულზე წამექცა მოპედი და გადმოვიდა ჩვეულებრივ ბენზინაკიდან, ასე რომ თუ თავისი ბენზინის ბაკის სამსახური ექნება, ესეც ძალიან დიდი კომფორტი ყოფილა. ასე რომ ზოგადად მეორად მოპედს რო ყიდულობ, ადამიანი გამოდის ის რომ ცოტა ხელობასაც სწავლობ და ერთი დიდი პლუსი ეს აქვს, რომ სამი როცა წახვალ მარტო ან მეგობრებთან ერთად თუ რაიმე ძირედი პრობლემა შეგექნება, უკვე არ შეგეშინდება და ეთოდინება თუ როგორ გააკეთო და რა აქვს პრობლემა და ესე შემდეგ. ეს არის მეორადი მოპედის პრობლემა, უბრალოდ პლუსი რომ ყიდულობ და ის რომ თუ დამწყები ხარ, რაც ყველაზე დიდი პლუსი არ კიდე აქ უნდა დავამატოს რჩებოდა. როცა დამწყები ხარ, შეიძლება წაგიქცეს მოპედი. მე მაგალითად ერთი კურიოზული შემთხვევა დამიმართა, წინა ბორბალი ქონა დამბული დაყენებული იყო და მოპედი და როცა უკვე დავჯექი და გავაპირე წასვლა დამავიწყე ამის მოხსნა და რო წავედი, გაიჭედა საბურავი და წამაქცია. ადგილზე წავიქეცი და ამაზე მქონდა წეხან საუბარი. და სხვა მხრივ მეორადი მოპედის მინუსი ჩემი აზრით არ არსებობს და იდეალური არის იმ მხრივ თუ წაიქცევი თუ რაიმე ზიანი მოგადგა მეორად მოპედზე ან ღმერთმა ყველას გვაშოვოს და ავარიაში მოყევით დიდ ზარალს არ განიცდით. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ესეა. აქტიურად შეგიძლიათ გამოიყენოთ სწავლებისთვის. ვიდრე ახალი მოპედი რო ყავს და ძალიან დიდი თანხმობა გადახდილი და ვიდრე ახალი მოპედი რო ყავს და ძალიან დიდი თანხმობა გადახდილი და ის რო წაგიქცეო და გაგეფრთხნება, რავი, ჩემ წითელ მოპედს რაღაც გაისვა, არ მახსოვს გვერდზე რაღაც პატარა ნახაჭი მქონდა და ისე მომხდა გულზე რომ რავი და ამაზე ეს უფრო ვირი არის, რავი ახლა. ჩემ შემთხვევაში ეს არის ჩემთვის ჯიპი რა, ის იყო რაღაც სედანი, ის წითელი და ეს არის ჯიპი რა. ყველგან დავდივარ ამით, რავი. ოღონდ ისე რომ რავი არ გადახუდეს და არ გაფუჭდეს და რაღაც დანგრეულ გზებზე არ დავდივარ, მაგრამ უგზოობაში შეიძლება დავდივარ სწორ გზაზე, ოღონდ ვაკეთე და არა აღმოჩნდა რაღაც თებში. ყველგან მავალი არის ფაქტიურად, ახლა ეს ჩემთვის რა. ამან რომ ეს ამონე მომავინჭა,
წინ ამბობდი რომ იყო და მაგათად იმისგან ვერ მივიღე, იმიტომ რომ ის უფრო პატარა იყო და ჩემთვის უფრო არაკომფორტული იყო რა. შორზებზე გადასადგილებას მით უმეტეს. თუმცა ეს იდეალურია. სხვა არ ვიცი რა დავამატო. თუ რაიმე კითხვები გექნებათ დამატებით, აი ხა ზოგადად ვსაუბრობ. მერე და მერე მინდა რომ ხალხის გავიცნო ქუთაისში, ვინც მოპედით გადაადგილება, სიყვარული აქვს მოტოტექნიკის და ვისაც გექნებათ მერე სურვილი, ერთად უკვე ვისაუბროთ მეორად მოპედებზე, მე თქვენ ჩემ გამოცდილებას გაგზიარებთ, რაც მაქვს თქვენი გამოცდილება და ესე უფრო საინტერესო იქნება ვლოგიც და ზოგადად იმ ადამიანებისთვისაც, ვინც ვლოგს უყურებს და სურს მომავალში ვლოგში ჩართვაც. ვისაც ვლოგში ჩართვა სურს, აქვე დავამატებ კიდე Facebook-ზე დამეკავშირდით და ეტაპობრივად, ერთობლივად რაღაცას მოვახდით. მე ჩემი პირადი საქმეობა, მცირედი, აი ამას ვაღვარებ ნელ-ნელა და დროთა განმავლობაში მე უკვე უფრო მოვიცილ და ერთმანეთს შევხვდეთ, გავიცოთ ერთმანეთი და ერთმანეთს გავუზიაროთ გამოსილებები. ჩემი აზრით, საინტერესო იქნება და ღირს იმათ, რომ გაკეთდეს ეს ვლოგი ქუთაისში. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ ეპიზოდში რა გადავიღო და რა თემაზე ვისაუბრო, უკვე დამიწერეთ თქვენ და ასე ერთობლივად ძალიან მაგარ ვლოგს შევხვდეთ. ჩემი აზრით მე ასე მგონია და უკვე რაღაცა გამოდის ფიქრობ და რა ვიცი. ოკეი, დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. დროებით.